დღევანდელი გადაცემის სტუმარი, თემის აქტუალობიდან გამომდინარე, ოზურგეთის ნომერ 23 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ბერდია ლომიძია. მოგესალმებით ბატონო ბერდია და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს მთავარი თემა საქართველოში არის 26 ოქტომბრის არჩევნები. ერთხელ კიდევ ერთხელ რომ მივცეთ განმარტება მაყურებელს, რა ტიპის არჩევნებია, ვის და რა სირჩევს ჩვენი ამომრჩეველი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, 26 ოქტომბერს თქვენთვის ცნობილია, რომ გაიმართება პარლამენტის არჩევნები, რომელიც პირველად სრულად პროპორციული წესით ჩატარდება და შემიძლია თქვა, რომ ისტორიული არჩევნებია გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ჩავატარებთ ტექნოლოგიების გამოყენებით ამ არჩევნებს. ანუ საარჩევნო უბნები შეიქმნება 3030 უბანი მთელი საქართველოს მასშტაბით და აქედან 2262 უბანზე გაიმართება ტექნოლოგიების გამოყენებით კენჭისყრის პროცესი, ხოლო 768 უბანზე ისევ ტრადიციული მეთოდით მოხდება კენჭისყრის პროცესი. და საინტერესო, რამდენად მზად არის უკვე უბნები საოლქო? სანამ უბნებზე გადავალთ, მე გეტყვით, რომ ტექნოლოგიების მიმართებაში საარჩევნო ადმინისტრაციამ წელიწადნახევრით ადრე დაიწყო ინფორმირების კამპანია მეტროსადგურებში, სხვადასხვა მასშტაბში, აკვია იუსტიციის სახლებში, მოსახურების სააგენტოებში. ჰქონდა გახსნილი ჩვენ იმიტირებული კუთხეები და წარმოდგენილი იყო აქ ელექტრონული ტექნოლოგიები და ნებისმიერ სურვილს შეეძლო გამოეცადა და მიიღო მონაწილეობა იმიტირებულ არჩევნებში და მოეთავსებინა ბიულეტენი ხმისმთელ აპარატში. გარდა ამისა, ჩვენ უშუალოდ შევხვდით საჯარო დაწესებულების თანამშრომლებს, კერძო სექტორის თანამშრომლებს და მათაც გავაცანით ეს ტექნოლოგიები და დამატებით, ჩვენ ივლისის თვეში, მიმდინარე წლის ივლისის თვეში ყოველ შაბათ-კვირას ჰქონდა რეგისტრაცია, შეეძლო სურვილ ამომრჩეველს, მობრძანდებოდა და გაივლიდა ამ კენჭისყრის პროცედურას იმიტირებულს. გეტყვით იმას, რომ ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ 500,000-ზე მეტ ამომრჩეველს შევხვდით მთელი საქართველოს მასშტაბით და მოახდინეთ მათი ინფორმირება. შესაბამისად, ამომრჩეველიც საკმაოდ ინფორმირებულია და გარდა ამისა, იცით თქვენ, რომ აქტიურად იყენებს არჩევნო ადმინისტრაცია როგორც მედია საშუალებებს, ვიდეო რგოლებს უშვებთ იქ საინფორმაციო ხასიათის და აგრეთვე ჩვენ სოციალურ ქსელებსაც აქტიურად ვიყენებთ და მაგვრივაც ვაწვდით ინფორმაციას ამომრჩეველს, თუ რა ტექნოლოგია და რომელი ტექნოლოგიები ჩავატარებთ ჩვენ კენჭისყრის პროცესში. აი, გამარტივებული იქნება ამომრჩევლისთვის არჩევნებში მონაწილეობის მიღება თუ ფროსტული? რა თქმა უნდა, გამარტივებული იქნება. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ სამი სახის ტექნოლოგიას გამოვიყენებთ. ეს არის ვერიფიკაციის აპარატი, არის სპეციალური ხმისმთვრელი აპარატი და პლანშეტური კომპიუტერი. სათითაოდ ახლა ორიოდე სიტყვით გეტყვით თითოეულ მათგანზე, ვერიფიკაციის აპარატებმა, ანუ ეგრეთ წოდებულმა ვიუ აპარატებმა ჩაანაცვლა რეგისტრატორის თქვენ გემახსოვრებათ, რომ აქამდე რეგისტრატორებს ჰქონდათ მატერიალური სახით დაბეჭდილი სიები, რომლებშიც ახორციელებდნენ ამომრჩევლის მოძიებას და ხელმოწერას იქ აკეთებინებდნენ. ეხლა სულა ჩაანაცვლა ეს სიები ვერიფიკაციის აპარატმა და ამ აპარატში იქნება კონკრეტული უბნის სია ჩაწერილი და შესაბამისად ამ მხრივ გაუადვილდება კომისიას და თავად რეგისტრატორს ამომრჩევლის მოძიება, ვერიფიკაცია, რეგისტრაციაში გატარება და შემდეგ უკვე მას გადასცემს ბიულეტენს. ნუ ბიულეტენზე ოდნავ მოგვიანებითაც გეტყვით, რა სახის ბიულეტენი იქნება. და მეორე ტექნიკა, ეს გვაქვს სპეციალური ხმისმთვრელი აპარატი და ეს ხმისმთვრელი აპარატი აღრიცხავს მასში მოთავსებულ ბიულეტენების რაოდენობას, ნამდვილი და ბათილი ბიულეტენების რაოდენობასაც და ამა თუ იმ სუბიექტისთვის მიცემულ ხმათა რაოდენობას. შესაბამისად, ამ ტექნოლოგიებმა გაამარტივა კომისიისთვის მუშაობა და წინასწარი შედეგებით მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით კენჭისყრის დასრულების შემდეგ, ვიცით, რომ საათზე დასრულდება კენჭისყრა საღამოს 26 ოქტომბერს, დაახლოებით 1 საათი, საათნახევრის შემდეგ მთელი საქართველოს მასშტაბით იქნება წინასწარი შედეგები ცნობილი.
გამომდინარე იქიდან, რომ აპარატიდან, თავმჯდომარე ხმისმთვრელი აპარატიდან ამობეჭდავს კონსოლიდირებულ წინასწარი შედეგების ქვითარს, რომელსაც უბანში გამოაკრავს და აგრეთვე პლანშეტური კომპიუტერის საშუალებით გაუგზავნის ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელიც უმოკლეს დროში გაასაჯაროებს თავის ვებგვერდზე და ამ გზით გახდება მთელი საქართველოს შედეგები ცნობილი, წინასწარი შედეგები. თავად ხმის მისამის პროცესი რამდენად მარტივი იქნება ნებისმიერი ამორჩეულისთვის, ხანდაზმულებისთვის, ახალგაზრდებისთვის არ აქვს მნიშვნელობა რამდენად? ჩვენ ამ ტექნოლოგიების გამოცდა და გამოყენება დაიწყეთ 2018 წლიდან. შვიდ სხვადასხვა არჩევნებზე, მათ შორის შუალედურ არჩევნებზეც გამოცადეთ ეს ტექნოლოგიები და მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მასშტაბური გასულ წელს იყო, რამოდენიმე ოლქში ჩატარდა დაახლოებით 117 უბანზე გამოცადეთ ეს ტექნიკა და არც ერთ ამომრჩეველს პირიქით მოხარული იყო ყველა და გამარტივებულად მიუდგა ყველა და იდეალურად ქონდათ ბიულეტენიც შევსებული და მინდა გითხრათ ისიც, რომ თავად ტექნოლოგიებს რა თქმა უნდა წინასწარი შედეგები ამოიბეჭდება, მაგრამ ამის შემდეგ მაინც ხელით გადაითვლის საარჩევნო კომისია და გადათვლის აპუძველზე შეადგენს კენჭისყრის შემატებას. რაც მაინტერესებს, არის დარჩენილი უბნები, სადაც ელექტრონული სისტემით არ ჩატარდება ოზურგეთში არჩევნები და რომელი უბნებია, რომელიცაც მაყურებელს ინფორმაცია? ჩვენ შემთხვევაში ხა როგორ მოხდა საკანონმდებლო სიახლეების შესაბამისად მოგვეცა საშუალება, რომ გაგვემსხვილებინა უბნები. აქამდე უბნის შექმნის კრიტერიუმი იყო არანაკლებ 50, არა უმეტეს 1500 ამომრჩევლის უნდა ყოფილიყო უბანი და ეხა შესაძლებლობა მოგვეცა და ტექნოლოგიებაც ამის შესაძლებლობა მოგცა, რომ უბნის მინიმალური ზღვარი 50 და მაქსიმალური 3000 ყოფილიყო. შესაბამისად ჩვენ 55 საუბნო საარჩევნო კომისია გვექნება 26 ოქტომბრისთვის ოზურგეთში, საიდანაც 41-ში ტექნოლოგიების გამოყენებით ჩავატარებთ არჩევნებს. 4 უბანი გვჩება ჩვენს მუნიციპალიტეტში, სადაც ტრადიციული წესით ჩატარდება არჩევნები და შესაბამისად ეს რამოდენიმე კრიტერიუმიდან გამომდინარეობს. ერთ-ერთი არის ის, რომ ყველა ის უბანი, სადაც 300-ზე მეტი ამომრჩეველი არის რეგისტრირებული და 20 კილომეტრიან რადიუსში ექცევა საოლქო საარჩევნო კომისიის შენობიდან, აქ ყველგან ვატარებთ ტექნოლოგიების გამოყენებით არჩევნებს. ხოლო ის ოთხი უბანი, რომელიც ტრადიციული მეთოდით დაგვჭა ჩვენ ჩასატარებლად, ეს დაახლოებით 30 კილომეტრამდე მეტით არის. ორი უბანი არის ურეკში და ორი უბანი არის სოფელ შრომაში. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბერძია, კიდევ მოგვიწევს ალბათ არჩევნების მსვლელობის პერიოდში თქვენი შეწუხება, თქვენგან ინფორმაციის მიღება მოსახლეობისთვის. ახლა კი შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბერძია ლომიძე, ოზურგეთის ნომერ 63 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე.